გამარჯობა ჩემი არქის მაყურებლებო. დღეს მე წარმოგიდგენთ ჩემს მიერ დამზადებულ ერთ-ერთ სავარჯიშოს, რომელიც ამ მკლავჭიდის მაგიდა. ასე ახლა ხარ დავამზადე. და თქვენთვის მომინდია შეფასება თუ როგორია. მოკლედ, ძალიან მარტივად რომ აღწეროთ, არის სტანდარტული ზომები დამზადებული, სოფლიოს კავჭის ფედერაციის ზომებით, ვაფს რომ ეძახიან, WA და F. მოკლედ, ესეთი რამა გვაქვს. იდაფის ჩასვლებები, რომელიც არის მოძრავი, რა თქმა უნდა. მარტივად, ერთი ხელის ამოღებით, ძალიან მარტივად. ყევა არა აქვს, თვითონ იდაფის ჩასვლებს. იგივეა მეორე მხარესაც, მოძრაობს. ჩასვლა, ყევა არა აქვს. იგივეა ჩვეულებრივი. შეცვლი ზომებს ძალიან მარტივად, ამოდის ჩადის. ყევა არა აქვს. გულისხმობ იმას, რომ ზედმეტად არ ირჩევა. შესაბამისად, დახსაძებები გვაქვს ყარი, დაწვებით და ხვდებით, რომ კიდევ არ იფუშება. ხელის სირბილეები კიდევ არის რბილი, რადგანაც ხელის გადაწევისას რბილად მოხვდეს ხელი და სწრაფად ოცავ ხელს. თავად ხელი შეემჩნეს თუ მოწინააღმდეგე დაგადებინეს, ან თქვენ დაადებინეთ მოწინააღმდეგეს. მოკლედ, ძალიან მარტივი დასამახსოვრებელია, ვინც იცის, რაცა ჩემი აზრით მარტივად გაიგებს. დანარჩენის მხრივ დამზადებისას გამოყენებულია სტანდარტული ზომები, 40-იანი მილი, ასევე ტრუბა კვადრატიც და უმაღლეს ხარისხის გადასაკრავი სირბილე ყავი, ასე ვთქვათ, რომელიც საკმაოდ ძვირადღირებულია. დღეისათვის სულეთიყა თუმაკეტანაც შესმე დამზადებული სავარჯიშო. შეგიძლიათ დალაიქოთ ვიდეო, გააზიაროთ სხვადასხვა სოციალურ ქსელში და დააკომენტაროთ თქვენი აზრი შესმე დამზადებულ კლავჭიდის მაგიდაზე. გამოიწერთ ასე, ვისაც არ გამოგიწერიათ დღემდე, მომავლისათვის უფრო მეტ სიახლეებს რომ ელოდოთ.